სტუმარია თეო ჯაფარიძე, პიროვნული განვითარების მენტორი. ახლა რატომ არის ის ჩვენი სტუმარი? მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ძალიან გვყვარს სოციალური ქსელი და ზუსტად იმ კვირაში, როდესაც ვათვალიერებდით სოციალურ ქსელს, თეოს პოსტი შემომხვდა, სადაც გვთავაზობდა რაღაც კონკრეტულ ღონისძიებას ასეთი სათაურით: ბედნიერების ანატომია. Და დაუფიქრდი ზოგადად, რა არის ბედნიერება, ეს წუთიერი განცდა, ეს მდგომარეობა ჩვენი, რატომ დავეძებთ სულ ბედნიერებას და ზოგადად მიხვდით, რომ ის დრო არის, რომ თეო მოვიწვიოთ სტუდიაში და გავარკვიოთ ზოგადად, რა არის ბედნიერება, მდგომარეობა ეს თუ განცდა წუთიერი. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში და ამ თემის არჩევისთვის, იმიტომ რომ ესეთი თემა, რომელიც ყველას გვაერთიანებს აბსოლუტურად თავკაცობრიობას, იმიტომ რომ არ არსებობს ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ არ მინდა, რომ იყო ბედნიერი, ხო? ყველა ადამიანი ილტვის, ასე ვთქვათ, ბედნიერებისკენ და შეიძლება ისიც ვთქვათ, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, ცხოვრების მიზანი არის ის, რომ გავხდეთ ბედნიერი, ხო? და რა არის ბედნიერება? იცი რა არის? ბედნიერების განმარტება ესე არ არსებობს. ანუ დეფინიცია არ არის, ხო? დეფინიცია ესე არ არის, რომ აი მე დავჯდე ხა და თქვა, რომ ბედნიერება არის ეს და ეს. ბედნიერება არის იმდენად სუბიექტური კონსტრუქცია, რომ იგი საჭიროებს ინდივიდუალურ მიდგომას. და აი დღესდღეობით ძალიან ბევრს საუბრობენ თვითშემეცნებაზე, ხო? ფსიქოლოგები, მენტორები, კოუჩები და ასე შემდეგ. თვითშემეცნება და პიროვნული ზრდა. იმისთვის, რომ გავიგოთ, ჩვენი თავი გავიცნოთ პირველ რიგში და გავიგოთ ეს ინდივიდუალური მიდგომა, ანუ რა არის ჩვენთვის ბედნიერება, იმიტომ რომ ერთი ადამიანისთვის შეიძლება ბედნიერება იყოს რაღაცა მანქანა, მობილური ტელეფონი და მეორესთვის შეიძლება ბედნიერება იყოს ზის ამოსვლა, ანუ უბრალოდ ზღვის ცქერა. ამიტომ ეს ბედნიერების განმარტება არ არსებობს, თითოეული ადამიანისთვის არის აბსოლუტურად სხვადასხვა რამ. ამის დასწავლა შესაძლებელია, აი ახლა გვიყურებს მაყურებელი, რომელიც ფიქრობს, რომ არ არის ბედნიერი და ვა, აბა მოდი ვისწავლო, როგორ ვიყო ბედნიერი. შესაძლებელია? რა თქმა უნდა, ნეიროპლასტიურობა. არსებობს ესეთი ტერმინი ნეიროპლასტიურობა, რომელიც გულისხმობს, რომ ტვინი არის დამყოლი. ანუ ჩვენი გამოცდილებით შეგვიძლია შევცვალოთ ის რეალობა, რაშიდაც ვცხოვრობთ და სხვადასხვა აქტივობებით, სხვადასხვა სავარჯიშოებით, კოგნიტური სავარჯიშოებით შევქმნათ ის რეალობა, რომელიც გვინდა. ანუ ტვინს აქვს ეს ფუნქცია. და მაგრამ არტო სურვილი ხო არ გმარა იმ რეალობის შესაქმნელად და როდესაც ხვდებით, რომ ის რაც ჩვენ გვინდა, არც თუ ისე ხოლმე საწუთომია ჩვენთვის იმ მომენტში, აი ამ დროს რო ვშვებით, რომ შევინაშვნოთ ეს განცდა ბედნიერების. იცი რა არის, პირველ რიგში ვიტყვი, რომ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ხუთი რამე გვაბრკოლებს ჩვენ ადამიანებს ამ ბედნიერების გზაზე და აი ძალიან მარტივად ჩამოვთვლი ამ ხუთ რამეს. ეს არის უცოდინრობა, ანუ უცოდინრობა ცოტა სიტყვა, ცოდნის ნაკლებობა. როდესაც რაღაც არ ვიცი, შესაბამისად მეშინია. ანუ ნებისმიერ სფეროზე ეხება, ხო, ეს უცოდინრობა? კი, ანუ ცოდნის ნაკლებობა. აი მაგალითად, თქვენ რო ეხლა შეხედოთ ფუტკრის მიკროსკოპულ გამოსახულებას, შეცვები და შეგეშინდება, რომ აი ეს რა არის, ასაშინელება. რეალურად ფუტკარია, რომელიც გვაძლევს თაფლს და როიცი რომ გრავიტაციის კანონი და არ რომელიც არ არის ესეთი საშიში, ხო? ანუ უცოდინრობა არის ყოველთვის მტერი. შემდეგ მოდის ეგო, ეგოიზმი. ანუ აი ნახე, მიმულია ერთმანეთზე. ანუ რადგან არაფერი არ ვიცი და რაღაც ეგოისტი ვარ და ეგოისტი რადგან ვარ, მიჯაჭვული ვარ რაღაცეებზე, სულ რაღაცა ეს მინდა, ის მინდა, ეს მინდა. მიჯაჭვულობა შემდეგ იწევს ზიზღი, ცუდი სიტყვა, ნეგატიურ ემოციებს რა და დაბალ ვიბრაციულ სიხშირეზე ხარ და საბოლოოდ მეხუთე არის მატერიალურ სამყაროზე მიჯაჭვულობა. ანუ სიცოცხლეზე მიჯაჭვულობა და სიკვდილის შიში. რა უნდა მოგტავებმა, როდესაც ამ პლანეტაზე ახლა აქ ცხოვრობ, ფულიც გჭირდება, ჭამაც გჭირდება, როგორ არ მივეჯაჭვოთ ამ ყველაფერს? როგორ გავთავისუფლდეთ ამისგან? კი ბატონო, პირველი არის გაანალიზება იმის, რომ შენ არ ხარ სხვერპლი. ბევრი ადამიანი ზის და რაღაცა ელოდება ჯადოქარს, რომ ვიღაცა მოვა და მის ცხოვრება შეცვლის. ეს რა თქმა უნდა არის დიდი ილუზიაში ყოფნა. ანუ შენ თუ არ გადადგი ნაბიჯი ერთჩვენიერ დღესაც და გადაწყვიტე, რომ ესე არ გინდა, როგორც არის, შეიძლება საერთოდ არ გადადგა, ხო? არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ და კომფორტის ზონა აქვს. კი ბატონო, კომფორტის ზონიდან არ გამოდიან. თუმცა შენ თუ რაღაცა ის ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდი, რაც გაიძულებს, რომ ასე ვთქვათ, გაიძულებს ეს ნაბიჯი გადადგა, თავარი პირველი არის ასე ვთქვათ განზრახვა და ნაბიჯის გადადგმა, რომ შენ დაიწყო ქმედება. იგივე ნეიროპლასტიურობის მეშვეობით შენ შეცვალო შენი რეალობა. ანუ თავარი მოქმედებაა. კი ბატონო, მოქმედება, იმიტომ განზრახვა და პასუხისმგებლობის აღება, რომ მე
ვარ ჩემ ცხოვრებაზე პასუხისმგებელი და არა ვთქვათ ჯაჯო პოლიტიკოსი რაღა ვიღაცა ჩემი ქმარი მეგობარი ხო იცი ანუ გადააქვთ ხოლმე და სხვას აბრალებენ რომ აი რა უბედური ვარ იმიტომ რომ რაღაცა ანუ შენ თუ არ გადადგინა ბიჭი არავინ არ შეცვლის შენ ცხოვრება შენს გარდა ნუ ეს ესეთი ერთი რამე მინდა გითხოთ ნახეთ არის თუ არა ისეთი მომენტი როცა არ ვეძებ ბედნიერებას და ის თავად მოდის ან კიდე ქრონიკული ბედნიერება აა ძალიან ბევრი პრობლემაა ამასთან დაკავშირებით. აი მე მაგალითად ვფიქრობ, რომ ვარ თანდაყოლილი ბედნიერი. აი პატარ-პატარა, აი სულ პატარა რაღაცეებში ვხედავ ბედნიერებას და გეტყვით ერთ რამეს. მდგევარ საცობში. აბსოლუტურად მშვიდად, რომც ვაგვიანებდე და მაგ ჩართული რა. მანქანა რო არ მქონდეს ხო არ ვიდგებოდი საწუთში. ანუ მადლიერება არის შენი მთავარი ბედნიერების ეს მაგ მუდმივად. სწორედ ეს კაი სავარჯიშოა დილაობით ადამიანები წერენ მადლობებს. კი ბატონო. აა იცით რაშია კიდე საქმე? არიან ადამიანები, რომლებსაც აი მაგალითად ჩემი ბედნიერების არჯერათ. როგორი ადამიანები არიან ისინი, ვისაც არჯერათ, რომ სხვები არიან ბედნიერები? ძალიან კარგი. მოდი სანამ მაგაზე გიპასუხებთ, რო გავზომოთ ბედნიერება. აი ძალიან ხო, აი ძალიან საინტერესო კვლევა ჩატარდა ამასთან დაკავშირებით. ორ კვლევაზე მინდა გესაუბროთ, თუ გვაქვს დრო, არ ვიცი. ანუ ერთი კვლევა რო გავზომოთ და ავიღოთ თქვა ბედნიერება როგორც 100%, ხო? აა 10% მხოლოდ ბედნიერების მოდის ისეთი რაღაცებისგან, როგორც არის სახლი, მანქანა, მატერიალური. მატერიალური 10%. 40% ჩვენი ფიქრები, ანუ რას ვფიქრობთ. და 50% რაც დარჩა უკვე არის გენეტიკური, ანუ როგორი თქვა ფსიქოტიპი, როგორი დედა, როგორი мама, ანუ გენეტიკური რა და მეორე კვლევაც ძალიან საინტერესოა, რომ 75 წლის განმავლობაში ჰარვარდის კვლევით სახელით არის ცნობილი ყველაზე გრძელვადიანი კვლევა, ასე ვთქვა და ჩატარდა სხვადასხვა სოციალური ფენის ადამიანებს ეკითხებოდნენ სხვადასხვა პერიოდში, რომ რა არის მათთვის ბედნიერება და საოცრება ბედნიერება აღმოჩნდა ურთიერთობა საყვარელ ადამიანებთან. Ну, ყველაზე დიდი ბედნიერება მართლა ეს არის და ჩახუტება, როგორც ამბობენ, ყველაზე დიდი და ამას გვასწავლით იმ ღონისძიებაზე, სადაც გვეფათიჟები. კი, ის ღონისძიება ეხება რვა ძვირფას მოძრაობას, რომელიც არის სხეულის და სული, სხეულის და გონების კომბინაცია. როდის არის ღონისძიება? შვიჩი არის დაგეგმი. შენ ამერიკაში ხარ. აბსოლუტ და სხვათაშორის აი ეს ეთერი რომ თავდება, მე მივემგზავრები ამერიკაში, უნდა შევხვდე ემიგრანტებს 9 ოქტომბერს არის თბილისობა და აი მართლა მაბედნიერებს აი ამდენ ქართველს რომ ნახავ და გავახარებ ამ ადამიანებს. ძალიან კარგი, მიხარი და რვა მოძრაობას გვასწავლით, შესაძლებელია ამ რვა მოძრაობამ გაგობედნიეროს, როგორც მივხვდი. კი, და გეტყვით ძალიან მოკლედ, რაზე არის დაფუძნებული. არის ეს არის დაფუძნებული ციგუნის პრაქტიკა, თუ გაგიგიათ, ეს არის. კი, ციგუნი გამიგე, ეს არის ენერგიების. ეს არის სასიცოცხლო ენერგიის მართვა. ზოგადად ჩვენ ბედნიერებას გვანიჭებს ჩვენი შეგრძნებები, ჩვენი აზროვნება და ჩვენი ნებელობა, ანუ თავისუფალ ნება და სასიცოცხლო ენერგია. სასიცოცხლო ენერგია არის ან ძლიერი ან სუსტი. გამომდინარე იქიდან, თუ როგორ ცხოვრობ, რას ვჭამთ, როგორ ვსუნთქავთ, როგორ გძინავს და რას ვფიქრობთ. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს რვა ძვირფასი მოძრაობა არის სხეულის და გონების კომბინაცია, იმიტომ რომ სხეულის გარეშე ბედნიერება წარმოუდგენელია და გონების საფერიქი. მაინც ხო ინდივიდუალურია. კი, რა თქმა უნდა, დასაწყისშიც ასე მოკლედ დროში შეიძლება რაღაც მოძრაობა რო გაჩვენოთ. აკ ეხლა არ ციგუნი არის ძალიან სპეციფიური, ძალიან ნელი და მშვიდი მოძრაობა. არა, გასაგებად მოძრაობა რა, აი მოძრაობა. ეს არ არის აერობიკა და ვარჯიში, ეს არის ცხოვრების სტილი, რომელიც გავს ძალიან ცეკვას და ძალიან მარტივია. აი დაახლოებით რომ გითხათ, აი ასეთი ამბავი, მოგაქვს ენერგია, ატრიალებ, მიგა, რაღაცებს აკეთებ. ცეკვა. აი მაგალითად ერთი არის ყველაზე ძალიან რომელიც მიყვარს და უკავშირდება დაკვირვებას. ანუ შენ დგები და აკეთებ შვილდიშვის ოჯახს, მეხანომ მთლიანად არ გავაკეთე. და ესეთი რვა მოძრაობა, ოღონდ მხოლოდ ფიზიკური მოძრაობა არა, გონებაც ჩართული, ანუ კოგნიტური სავარჯიშოები და სასიცოცხლო ენერგიის მართვა ხდება. ხო, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ თანდაყოლილი, აი მაგალითად გეტყვით, სამივე და-ძმა ჩვენ რო ვართ დედაჩემის თვალებში იმხელა ბედნიერებას ვხედავ. ნუ ეს ზიანაწილში ჩვენ შევთანხმდით, რომ სიყვარული თუ არ არის, ბედნიერება ვერ იქნება. დედაჩემის ეგეთია, სულ გაბადრული, გაღიმებული და დიდი მადლობა თეო და დარწმუნებული ვარ, მეორე ადამიანი ისწავლის ბედნიერებას და კიდე ბედნიერები გველოდებიან გარეთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. როცა ბედნიერებაზე ვსაუბრობთ, ჩემთვის ბედნიერებაზე საუბარი წარმოუდგენელია ჯანმრთელობის გარეშე, ჩვენი ახლობლების, ჩვენი ჯანმრთელობის გარეშე, ამიტომ მგონია, რომ მაინც საბოლოო ჯამში სწორედ აი ამაზე გადის ჩვენი სიმშვიდე და ჩვენი ბედნიერება.